მოგესალმებით გოგონებო, გადავწყვიტე ვიდეო რგოლი ჩამეწერა თქვენთვის და პატარა სიახლე გაგიზიაროთ. დავამატე ესეთი თხევადი ბზინვარებები იმისათვის, რომ თქვენი და თქვენი პატარების ნაწნავები კიდევ უფრო გავალამაზოთ. ნახეთ, როგორი ლამაზი ფერებია. რაც შეეხება ფასებს. როგორც იცით, ჩემთან ნაწნავების ფასში შედის დამატებული მსგავსი აქსესუარების ფასი, მაგრამ თუ ჭყვიალების დამატებაც გენდომებათ, მცირედი თანხის დამატება მოგიწევთ. ამიტომ დეტალებზე თუ დაგაინტერესებთ, მომწერეთ პირადში. ამ ეტაპზე ეს ბზინვარებები არის შეზღუდულ რაოდენობაში, თუ რა თქმა უნდა მოთხოვნა გაიზრდება, კიდევ დავამატებ. ასევე ორი სიტყვით მინდა შევეხო ხვეულებს. ესეთი რაოდენობის ხვეულები მაქვს ხოლმე ადგილზე, თუმცა თუ წვრილი ნაწნავები გინდათ, შედარებით დიდი რაოდენობის ხვეულების დამატებით, აუცილებლად წინასწარ უნდა დამიკავშირდეთ დაახლოებით 3-4 დღით ადრე მაინც, იმისათვის, რომ ადგილზე მქონდეს თქვენთვის სასურველი ფერის და რაოდენობის თმა. ასევე შემოგთავაზებთ გაუმჯობესებულ ხარისხის ხვეულებს, იმისათვის, რომ უფრო დიდხანს გაგიძლოთ, უფრო გაგიმარტივდეთ მათი მოვლა. ასევე დავამატე ორი ფერი ღია ფერის თმა, ვისაც გაინტერესებდა და სამწუხაროდ დამოწურული მქონდა ეს ფერი, დავამატე ესეთი ბლონდი და ხორბლისფერი ღია ფერის ბოლოებით. ესენი სამწუხაროდ მთლიანი რაოდენობა არ ჩამოვიდა, მხოლოდ ნაწილი მაქვს ადგილზე და ვისაც ესეთი ფერის ნაწნავები გინდათ, ასევე დროულად უნდა ჩაეწეროთ. სხვა დეტალებზე, თუ სხვა ფერის ნაწნავები დაგაინტერესებთ, ასევე მაქვს უამრავი ფერის ნაწნავები, ასევე ხვეულებიც, მომწერეთ და დეტალურად გიპასუხებთ პირად შეტყობინებაში. მადლობა ყურადღებისთვის.